Ძალიან მნიშვნელოვანია გავაცნობიეროთ, რომ უდიდესი ძალისხმევა გატარდა დღემდე, თუმცა კიდევ ბევრია გასაკეთებელი. Ბოლო დროს რამდენიმე ტრაგიკული ინციდენტი მოხდა. Მნიშვნელოვანია, რომ მომხდარი კარგად გავიაზროთ და გავაძლიეროთ ძალისხმევა იმისკენ, რომ საქართველოში არც ერთი გოგონა აღარ გახდეს ბავშვთა ქორწინების მსხვერპლი. Ბოლო დროის და დღეების ტრაგიკულმა შემთხვევებმა რეალურად გვაჩვენა, რომ არის ჯერ კიდევ რაღაც გარკვეული პრაქტიკა, რომელიც რეგულირების მიღმა რჩება. Აი, მაგალითისთვის არის ნიშნობის პრაქტიკა, რომელიც სამწუხაროდ ამ ეტაპზე არ რეგულირდება კანონმდებლობით და ფაქტია აღმოჩნდა და რეალობა გვაჩვენებს, რომ საჭიროა, რომ ეს პრაქტიკაც მოხდეს და მოხვდეს სამართლებრივი რეგულირების ქვეშ. Დაწყებული გვაქვს მუშაობა ამ კუთხით, მიმდინარეობს კონსულტაციები საქართველოს პარლამენტთან, მიმდინარეობს კონსულტაციები სხვადასხვა უწყებასთან, ეს იქნება შინაგან საქმეთა სამინისტრო, პროკურატურა, თუ სხვა ნებისმიერი მხარე, რომელიც რეალურად ჩართული არის ამ პროცესში, ვიმუშავებთ საკანონმდებლო ინიციატივაზე და არის მზაობა ამის და რეალურად შეთანხმება, რომ აუცილებლად მოხდეს ნიშნობის პრაქტიკის დარეგულირებას და სამართლის ფარგლებში მოქცევა. პრობლემა რჩება. Მიუხედავად იმისა, რომ შემცირებულია თუ არსებობს გასვი პრეცედენტები, ესე იგი გასააქტიურებელია უფრო და ყველა მექანიზმი არის ჩასართველი, თუმცა მე ძალიან ბევრმა წლების ესე ვთქვათ პრაქტიკამ დაამდასტურა, რომ ეს ერთი უცხების პასუხისმგებლობა ნამდვილად ვერ იქნება და ამაში ყველა ესე ვთქვათ სექტორი უნდა იყოს აქტიურად და ანალოგიურად ჩართული, რამაც ვთქვათ შედეგი გამოიღო უკვე ვთქვათ ახალგაზრდებში და სკოლის მოსწავლეებში ცნობიერების ცვლილებამ, ხო, რომ თუ მაგალითად წლების წინ ჩვეულებრივად იყო მიჩნეული ადრეული ქორწინება თუნდაც ახალგაზრდებში და ბავშვებში, დღესდღეობით ესე არ არის. Ეს ზუსტად ამის შედეგია, რომ კომპლექსურმა მუშაობამ, ჰოლისტურმა მიდგომამ შედეგი გამოიღო.